სამინო სახე მერთან შეხვედრას ვითხოვ და ნუ ვერ შევდივარ მერთან. რამდენიხანია რაც მერთან ითხოვთ შეხვედრას? უკვე მეხუთე კვირა ეს ახალი მერი რაც დაინიშნა ყოფილ მერებთან ყველასთან ნაყოფიერ ყველგან გამცხადება შეტანილი მაქვს არავინ ყურადღებას არ მაქცევს. დაგავაკეთო მითხარი აბა არ ჩამოდი და ზემიტრონზე ზეხლა ჩამოვიდეს ოჯახ აყვავებში მეტად მითხარ 1-2 ბარ ხედი მოთხოვნა რა არის რა სიტყვა? მე გაცხადება 3 თვე დაწერილი მაქვს. ეს სიხარები ხუნკოდა ეს მოუხსნია, და ბიჭოდი ისე. ეს ფულს არ მაძე კაპეკი არ ამა ბილდო. ასე მივიდე სამი მითხარი. ასე მივიდე რა სამი რა ჩამოვდა რა სათი რა რაუტო სხვადე ანთებე თავის წარზე და მე არ ამტომები. უკვე მე ხუთო მიღება დღეს. ყოველთვის რაღაც გამოჩნდა, მხოლოდ ხალხისთვის არა დრო, სხვა ყოველთვის არა დრო. არა და ხალხისთვის ავირჩიეთ, ისთვის გვიდა ქალაქში მერი, ხალხისათვის მე არ გააკეთე. დავდივა სიცხული არა რომ ასე 42 წლის სტაჟიანი ადამიანი დავდივა და 100 ლარის გულზე 5 თვია და დავწერე 18 იან მას და დღეს ისიც რა მატერიალურ დახმარებას ითხოვ? ერთჯერადი დახმარება 100 ლარია. მერი არაფერს არ აღწევს და მოადგილე გააკეთებს რამის არავის არა. დობა და არავინ არ შედის მოადგილეს. ყველა საწოლს ისრალია და საწოლს ისრალია. ის რა თქმა უნდა